აი ზოგს აინტერესებს რა არის შერწყმული. აი ჩემ კარგო რა კლავიშებზე ხო პალპესკები არის, აი ესეთი რაღაც ნაჭრის მაღუდებია, რომელიც შერწყმულია უკვე დაძელძილია. აგ ნახეთ უკვე შერწყმულებია, აი განადგურებულია. ეს კიდე იმუშავებს, მაგრამ და აი ეს წითლები ნახეთ რომ შერწყმულებია კიდე. აი არ ქონებო წითლები, პატარა შერწყმულებია უკვე. აღარ ვარგანებ აი ეს. აი ესე იჭიმება პიანინოზე კლავიშებში მაღუდები, როცა ჩილი გაუჩნდება. აქაც დაწყებული ყავს სასტიკად, აი როგორ შერწყმულებია ესენი. აი ესე დაშერწყმული პიანინოები არ უნდა იყიდეთ. გაკეთებით, გაკეთება საშინელი მოიყიდეთ, მაგრამ აი ეს ეტყობა რომ რესტავრირებულია. აი ეს რო დაჭმული, ეს რო დაძინძილია. აი ეს არის დარჩილული, რო იცოდეთ აი ეს. დარჩილული პიანინოებს შეამოწმეთ ხოლმე, დაგვირეკეთ, შეგიმოწმეთ, ვიდეოკამერით გამოგიგზავნეთ, ან ვიდეო მობილით გადაიღეთ და მეცოდინება WhatsApp-ზე, Viber-ზე გამოგზავნით, შეგიმოწმეთ, გეტყვით რა მდგომარეობაშია, უკვე სურათითაც მიხვდებით. აგვირეკეთ 5 7 51 23 51 მობილიდან შემოწმება თუ გინდათ დამირეკეთ, მე გახლავართ დავით ბერიძე, 37 წელი ამ საქმეზე ვმუშაობ, ამწყობ რესტავრატორია პიანინო როიალების. მადლობა, გელოდებით.